ჩემი სამსახურიდან განთავისუფლება ეს არის პოლიტიკური ნიშნით დევნა, ყველა მიცის ეს და თითოეული პოლიციის თანამშრომელი ხვდება ამას. მე ამ წლის 6 თებერვალს ჩემს ადვოკატთან და ჩემს უფლებადამცველებთან ერთად განცხადებით მივუმართე მთავარ პროკურორს ბატონ არჩილ კბილაშვილს, რომ ფაქტთან დაკავშირებით დაიწყო წინასწარი გამოძიება, თუ რა მოტივით და რა საბაბით ვიყავი განთავისუფლებული დაკავებული თანამდებობიდან. ასევე თანამდებობის პირის მიერ უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე. ასევე მე განცხადებით მივუმართე შინაგან საქმეთა მინისტრს, სახალხო დამცველს და ბოლოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ ეკა ბესელიას. და ამ უკანასკნელს აქვე ვთხოვე, რომ აღნიშნული საკითხი აიყვანა მას პირად კონტროლზე, შეესწავლა და ამ ყველაფრისთვის მიეცა სამართლებრივი შეფასება. მე არ ვარ პოლიტიკოსი და არც სახელმწიფო საჯარო მოხელე. აქედან გამომდინარე, მე შეიძლება ჩემს მოსაზრებებში თავისუფალი ვიყო. იცით, ქვეყანაში არჩევნების შემდეგ რო ამბობენ გაუმჯობესდა მდგომარეობა ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით, მე რატომ ხას პირიქით მგონია. მოსახლეობას აღნიშნავს ამას და რიგ შემთხვევაში სამართლიანადაც. უფრო მეც გეტყვით. მე ამ წლის 7 მარტს ჩავედი ქუთაისში და პარლამენტის საშუალო ბიუროდან ტელეფონით დაუკავშირდი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თანამშრომელს ანი ჭედრიშვილს. ეს ვისაც ჩემი განცხადება აწერია. ველაპარაკე მას აღნიშნული შესახებ და ასეთი რამ მითხრა. შევისწავლეთ თქვენი განცხადება. ვწუხართ, რომ ასეთი შედეგი დადგა, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ ვერაფრით ვერ დაგეხმარებითო. დიახ, ეს იყო პასუხი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის პასუხი. მე მას აქვე ვთხოვე, რომ ჩემთვის დაეშვა საშვი და იქით განუმარტე, რომ თან მქონდა ფოტომასალა და ის დოკუმენტაციები, რომელიც უნდა წარმომედგინა და დეტალურად უნდა მომეყვა ყველაფერი. რაზედაც მე კატეგორიული უარი მივიღე. ჩვენ ყველამ კარგად ვიხილეთ ამ წლის 20 მარტს თუ როგორ არხინად დასეირნობდა პარლამენტის შენობაში ვახაგან ჩახალიანი. ეს პიროვნება შეხვდა ზუსტად ამ კომიტეტის თანამშრომლებს და მე კაცს, რომელსაც 20 წელი ვიმუშავე ძალოვან სტრუქტურაში, კაცს, რომელსაც ვიდექი ყოველთვის ჩემი ქვეყნის სამსახურში, არ მიშვებენ პარლამენტის შენობაში და შეხვედრაზე. ხოლო კი ვახაგან ხაჩალიანს ტაშპანდურით ხვდებიან. მე არ ვიცი აქ რა უნდა ვთქვა, კომენტარი თქვენთვის მომინდია რა. ერთი წუთი დავამთავრებ თუ შეიძლება რა. დიახ, არა. დავამთავრებ და მე გავცემ თქვენ კითხვებს პასუხებს. ჩვენ რო ვამბობთ, რომ გავიძახეთ თითქოს ჩვენთან ყველაზე დემოკრატიული ხელისუფლებაა. სად არის სამართალი? სად არის კანონის უზენაესობა და რომელ კანონზე და რომელ სამართალზეა საერთოდ ლაპარაკი? როდესაც თვეზე მეტია გასული და მე არც ერთი ურწყება, არც ერთი სამინისტრო ჯერჯერობით არ დამკავშირებია. დამიკავშირდნენ მხოლოდ 10 მარტს პროკურატურიდან და 10 მარტს მე შეხვდი ქალაქის პროკურატურის გამომძიებელს გურგენ გილაურს. მე მოწმის სტატუსითაც არ დავკითხულ ვარ ჯერჯერობით. სიმართლე რო გითხრათ, პროკურატურიდან გამოსვლისას მე ქვეყანა კითხვები გამიშთა. მაგრამ მე დღეს არ მინდა რაღაც შეფასებები გავაკეთო და მოვლენებს გავუსწრო. და დაველოდები აუცილებლად პროკურატურის საბოლოო შედეგს, დასკვნას და მის შემდეგ აუცილებლად გავაკეთებ განცხადებას. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ჩემს მიმართ სისტემატურად ხორციელდება ფარული დევნა, მუქარა, ზეწოლა და ასე შემდეგ. მე არ ვიცი სიმართლე რო გითხრათ, ჯერ მე სამართალს ვერ პოულობ. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, აქვე ისმის კითხვა. კაცმა, რომელმაც 20 წელი იმუშავა ძალოვან სტრუქტურაში, არის კვალიფიციური პროფესიონალი პოლიციელი. კაცმა, რომელმაც გარკვეული წლები იმუშავა გარკვეულ თანამდებობებზე და მას ასე ერთი ხელის მოსმით რომ ათავისუფლებ და მის სანაცვლოდ მოყავს არაკვალიფიციური კადრი, ესა ზუსტად პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს სერიოზული დანაკლისი და მე ჩვენი ქვეყნის არასწორი საკადრო პოლიტიკის შედეგი და შედეგი იმისა, რომ დღესდღეობით ქვეყანაში ჩვენ გვაქვს გაორმაგებული დანაშაული და საოცრად დაბნეული პოლიცია. დიახ, ეს ასეა, მე არაფერს არ ვაზვიადებ, ყველამ კარგად ვიცით, რომ მარტო გდარი ნაძალადევის რაიონში ბოლო 2 თვის მანძილზე 52 ყაჩაღობის ფაქტი მოხდა. ფაქტი სახეზეა, ყველა კარგად ვიცით, თუ როგორ მატულობს დანაშაული ქვეყანაში. ერთი წუთი არ დამიმთავრებია და მე მინდა მივმართო და მოუწოდო შინაგან საქმეთა სამინისტროს
თითოეულ თანამშრომელს, თითოეულ პოლიციელს არ დაიმორჩილოთ თქვენი ხელმძღვანელობის არც ერთ უკანონო ბრძანებებს. შეასრულეთ თქვენზე დაგესრებული მოვალეობა, დაიცავით საზოგადოებრივი წესრიგი, დაიცავით ადამიანის უფლებები. აკეთეთ თქვენი საქმე და მე მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მე სიმართლე გითხრათ, როგორც ზემოთ აღვნიშნე, მე ვარ ჩემი ქვეყნის პატრიოტი. მაგრამ მე დღეიდან გამომდინარე, მე გადავდგი ეს ნაბიჯი, რომ უახლოეს მომავალში მე აუცილებლად მივმართავ და ვთხოვ ამერიკის ელს ბატონ რიჩარდ ნორლანდს, რომ გამიწიოს შუამდგომლობა, რათა მივიღო პოლიტიკური თავშესაფარი. მადლობთ. მე გამათავისუფლებს მანამდე, როგორც აღვნიშნე, 2012 წლის 10 ნოემბერს. ინფორმაცია კი არ მაქვს, სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს ჩემთან მოვიდნენ და პირადად მითხრეს, უნდა დაწერო პატაკი, უნდა წახვიდე. მე კატეგორიული უარი განუცხადე პატაკის დაწერაზე. საღამოს ღამის პირველის ნახევარზე, როცა ვამთავრებ სამსახურებრივ მოვალეობას, ჩემს ავტომანქანაზე დამიდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის კონვერტში ჩადებული 6 წალი ფოტოსურათი, სადაც ვარ მე აღბეჭდილი ვანო მერაბიშვილთან, გიგი უგულავასთან და გოგა გაბაშვილთან ერთად. მეორე დღეს უკვე ოფიციალურად მიბარებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში და მათავისუფლებენ დაკავებული თანამდებობებიდან. არის თუ არა ეს, მე ვარ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული, ყველა მიცის, თელმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, თელმა ყველა თითოეულმა პოლიციელმა იცის. და მე ვითხოვ, რომ დადგინდეს ობიექტური ჭეშმარიტება და დასჯილი იქნეს ყველა ის პირი, ვინც მიიღო ეს უკანონო და უსამართლო გადაწყვეტილება. მე მივმართავ ამერიკის ელს, დიახ, მე მივმართავ, აგერ ამაქვს წერილი გამზადებული, ოფიციალური წერილი, ბატონ რიჩარდ ნორლანდის სახელზე, მე აუცილებლად ამ დღეებში, რასაც გავაკეთებ, უახლოეს დღეებში და უახლოეს მომავალში, მე შეხვდები საქართველოში აკრედიტებულ ყველა დიპლომატიურ კორპუსს, ჩავაყენებ მათ საქმის ყურში და მოუყვებით დეტალურად ყველაფერს და ვთხოვ ამერიკის ელს ბატონ რიჩარდ ნორლანდს, რომ ჩემი უფლებები ირღვევა, ჩემი ოჯახი და ჩემი არის საგანგაშო მდგომარეობაში, მე არ ვიცი დღეს რა დამემართება. მე ვთხოვ, რომ მივიღო პოლიტიკური თავშესაფარი. როგორ არა? მე 10 ნოემბერს, როდესაც ვიმყოფებოდი პროკურატურაში დაკითხვაზე, გურგენ გილაურს მე აუხსენით დეტალური ინფორმაცია მივაწოდე, თუ ვინ მემუქრებოდა იმ ავტოსატრანსპორტო მანქანის სახელმწიფო ნომრები, რომელიც ჩემს მიმართ ხორციელდებოდა ფარული დევნა. ანუ მობილური ტელეფონის ნომრები, რომლიდანაც ჩემზე ხორციელდებოდა მუქარი ზარები, მივაწოდე. მე არ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ, დღეს გამოძიება დაწყებული 6 თებერვლიდან დღეს კარგად იცით რა. ყველანაირი სისხლის სამართლის საპროცედურო კოდექსში ყველანაირი პროცედურულად ყველა ვადები დარღვეულია. მე არ ვიცი დღეს დაწყებული არის თუ არა საერთოდ გამოძიება. ყველა სტრუქტურაში, ყველგან იბლოკება საქმე. სახალხო დამცველთან რომ მივედი, სახალხო დამცველის აპარატი მეუბნება, თქვენ ბრძანება უნდა გამოვითხოვო მე შინაგან საქმეთა სამინისტრო და ამით მორჩა ჩემი კომპეტენცია. რა ხდება, რაშია საქმე? მე უახლოეს მომავალში, ალბათ უახლოეს ამ 2-3 დღეში მე აუცილებლად მივმართავ, მე გთხოვ თქვენს ყველა ჟურნალისტებს, რომ თქვენი ჩართულობა იყოს მეტი, ვინც გძნობს, აი რომ მისი უფლებები დაირღვა, ხო? აი გთხოვთ ძალიან, შეაწუხოთ ყველა სახელმწიფო საჯარო სტრუქტურები, სამინისტროები, ვისი უფლებების დღესდღეობით ჩვენ არჩევნების შემდეგ ვიცით, რომ ყველა სახელმწიფო საჯარო სამსახურებიდან ძალიან ბევრი ხალხი არის განთავისუფლებული. 6 თებერვალს მე ეკბილაშვილის უწყებას მივმართე, ვთხოვ მას, რომ დაეწყო წინასწარი გამოძიება ფაქტთან დაკავშირებით, დღესდღეობით არანაირი გამოძიება არ ჩატარებულა და არ ხორციელდება რა. მე საბოლოო შედეგს მე ახლა პროკურატურასთან დაკავშირებით მე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. მე არ ვიცი რა სტადიაშია. როგორც პროკურორმა ჩემთან საუბრაში აღნიშნა, მან მითხრა, რომ ჩვენ შეხვედრაც ქონდა გაცნობიტი ხასიათიო. რას ნიშნავს გაცნობიტი ხასიათი, მე არ ვიცი. როდესაც 6 თებერვლიდან დღეს არის რომელი რიცხვი? თვეზე მეტი გავიდა. და გამოძიება არ არის დაწყებული. დიახ, მოგახსენებთ. აქ არის შემოკარგო კომპლექსი დანაშაულებისა, რომ მე ვარ უკანონოდ განთავისუფლებული სამსახურიდან, აქ ადგილი აქვს მუქარას, ზეწოლას, დაშინებას, შადას და კომპლექსი დანაშაულებია ერთი სიტყვით, რომელიც სამოხელეო დანაშაულები იკვეთება, რომელიც პროკურატურა უნდა დაინტერესდეს
საქმეა შეტანილი და უნდა აღზრას საქმე. არ ვიცი რატო პროკურორი რო გეტყვის მაგას რომ ჩემთან რატო მოხვედი და რატო არ წახვედი სასამართლოზე მე არ ვიცი ახლა მე მის კომპეტენციაში ნამდვილად არ მინდა რომ რაღაც შეფასებები გავაკეთო მაგრამ საბოლოო დასკვნის მერე მე გავაკეთებ ოფიციალურ განცხადებას. მე ჯერ ველოდები პროკურატურის დასკვნას და მის შემდეგ უკვე მიუმართავ. საქართველოს კანონის 22 მუხლის ანუ საქართველოს კანონის პოლიციის შესახებ პიროვნება ვ პუნქტით განთავისუფლებულია საკუთარი სურვილით. საკუთარი სურვილით თქვენ კარგად დიახ, ანუ მე რო არ დამეწერა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი ხელით პატაკი, დიახ, პატაკი მე რო არ და თავისთავად აბა თავისთავად რო არ დამეწერა მე იმ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება გარეთ ვერ გამოვსულიყავი. იმიტომ რომ იმ დღეს 11 ნოემბერს მე რო დავწერე პატაკი, იქ დაახლოებით 1:20 თუ 25 კაცი გაანთავისუფლეს სამსახურიდან და იქ ჩემს მიმართ როცა ხორციელდებოდა მუქარა და მე 11 ნოემბერს ღამის 3:30 მივიღე მუქარის ზარი თუ ჩუმად არ ვიქნებოდი რომ დამიჭერდნენ არის თუ არა ეს ხალხო საბუძველი თქვენ გაგითხებით რომ პირდაპირ მითხრეს იცით თუ არა თქვენ პირდაპირ მითხრეს ხელმძღვანელობამ ახლა არ დავასახებ იცით თუ არა თქვენ რაზე დაიჭიროს გუნდავა ნუ რაზე უნდა იყოს ამის მერე საუბარი პირდაპირ ფსიქოლოგიურ ზეწოლას ქონდა ჩემს მიმართ საქმე და პროკურატურა უნდა დაინტერესდეს ამ ფაქტით და დაიწყოს გამოძიება მე დაველოდები კიდე ერთხელ ვამბობ მე დაველოდები პროკურატურის საბოლოო დასკვნას და შემდეგ შეიტან საელჩოში განცხადება არა საელჩოში მე არ დაველოდები საელჩოში მე უახლოეს დღეებში 1-2 დღეში აუცილებლად შევიტან ანუ არ აქვს მნიშვნელობა დიახ ხო დიახ დიახ აუცილებლად.